თანამდებობის პირებმა 8 თვეში 24 მილიონი ლარის საჩუქრები მიიღეს. ამის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს კვლევაშია ნათქვამი. ორგანიზაციამ 2025 წლის სექტემბრიდან 2026 წლის აპრილამდე პერიოდში თანამდებობის პირთა მიერ დეკლარირებული საჩუქრები შეისწავლა. კვლევის შედეგად ირკვევა, რომ საანგარიშო პერიოდში დეკლარაცია 4700 მეტმა პირმა შეავსო. მათგან 379-მა თანამდებობის პირმა ჯამში 24 მილიონი ლარის ღირებულების საჩუქარი მიიღო. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიუთითებს, რომ დიდი ოდენობით საჩუქრების მიღება შესაძლოა უკანონო შემოსავლების ლეგალიზების, ანუ ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების რისკებს შეიცავდეს. თუკი ამ პროცესს სახელმწიფო სათანადოდ არ გააკონტროლებს. როგორც კვლევაში წერია, დეკლარაციების მიხედვით საჩუქრების უდიდესი ნაწილი უძრავ ქონებასა და ფულად თანხებზე მოდის. 100-მა პირმა ჯამში 12.2 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების უძრავი ქონება მიიღო, მათ შორის 48 საცხოვრებელი სახლი და 69 მიწის ნაკვეთი. 233-მა თანამდებობის პირმა ჯამურად 11 მილიონი ლარი მიიღო, საშუალოდ ერთ პირზე 47.000 ლარი. ამასთან 28 მოხელემ 100.000-ზე მეტი ლარი მიიღო. ფულადი საჩუქრებიდან 5.6 მილიონი ლარი დოლარში იყო გაცემული, ხოლო 1.7 მილიონი ევროში. დეკლარირებულია 29 ავტომობილი, 14 სამკაული და 6 იარაღი. საჩუქრები სულ 158 სხვადასხვა უწყების თანამდებობის პირმა დაადეკლარირა. ყველაზე დიდი ჯამური ღირებულების საჩუქრები ძალოვან უწყებებსა და დიპლომატიურ კორპუსში მიიღეს. მოქმედი კანონმდებლობით თანამდებობის პირები ვალდებულნი არიან დეკლარაციაში მიუთითონ ნებისმიერი საჩუქარი, რომლის ღირებულებაც 500 ლარს აღემატება. ამასთან მათ ეკრძალებათ ისეთი საჩუქრების მიღება, რომელთა ღირებულება მათი წლიური ხელფასის 5%-ზე მეტია. თუმცა ეს შეზღუდვები არ ვრცელდება ოჯახის წევრებისა და ახლო ნათესავებისაგან მიღებულ საჩუქრებზე. ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ სწორედ ეს გამონაკლისი შეიძლება იქცეს კანონის ხვრელად, რომლითაც არაკეთილსინისიერი მოხელეები არალეგალური შემოსავლების დეკლარირებას ახლო ნათესავებისაგან მიღებული საჩუქრის სახით შეძლებენ. ნიშნავს, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა თითოეულ მსხვილ საჩუქარზე უნდა შეისწავლოს, ქონდა თუ არა მჩუქებელს ასეთი ძვირად ღირებული საჩუქრის გაცემის რეალური ფინანსური შესაძლებლობა. თემაზე დღეს კომენტარი გააკეთა შალვა პაპუაშვილმა და კვლევას манипуляციური უწოდა. ეს არის კოორდინირებული დეზინფორმაცია, რომელიც ვრცელდება ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურების წინააღმდეგ, საჯარო მოხელეების წინააღმდეგ და კიდევ ერთხელ ადრე თუ გვიან გაირკვევა, ვინ აფინანსებს აი ეხლა ამ მომენტში საერთაშორისო გამჭვირვალობას 10,000 საჯარო მოხელე არის. ეხლა ამისგან რაღაც დაჯამების გამოყვანა, რომ მეუღლეს რაღაც აჩუქა ან შვილმა მშობელს რაღაც აჩუქა, ამ მშობელმა შვილს, ამის შეჯამება და შემდეგ წარმოდგენა რაღაც რიცხვებად არის აბსოლუტური манипуляცია და ფარსი. ჯერ ესეთი ის რაც დეკლარირებული არის, რა გათხრებაზე საუბრობენ დეკლარირებულ საჩუქრებზე, ხო? თუკი არის რაიმე არალეგალური შემოსავალი, მაშინ მის დეკლარაციასაც არავინ არ მოახდენდა და რახან დეკლარაციაში არის, რაღაცნაირად იქნება ის არალეგალური შემოსავალი. ამ თემაზე დღეს კომენტარები გაკეთდა ოპოზიციაშიც. მათი თქმით, ეს არის პირდაპირი გამოხატულება იმისა, რომ უკანონო შემოსავლის ლეგალიზება ხდება. სწორედ იმის გამო, რომ მაღალჩინოსნებმა ჩვენი ქვეყანა შეჭამეს ნეპოტიზმით, კრონიზმით და კორუფციით, ჩვენ საქართველოს პარლამენტში გამოვდიოდით. წინადადებით შექმნილიყო დამოუკიდებელი ანტიკორუფციული სააგენტო საგამოძიებო ფუნქციით, რაც რა თქმა უნდა ქართული ოცნების მხრიდან არ დაკმაყოფილდა და მივიღეთ ის უწყება, რაც გახდათ რაჟდენ კუპრაშვილის კანტორა. დღეის მდგომარეობით იმ რესურსით, რაც არსებობს ქვეყანაში, ცხადია აუცილებელი არის ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ, მაგრამ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა უნდა მოიცავდეს ასევე მაღალჩინოსნების ოჯახების შემოწმებას, იმ გადამალულ ქონებას, რაც რეალურად არის გადასახადების გადამხდელების, ანუ ხალხის ფული უახლოეს ნათესავებზე და იმ თანხებს, რომელიც გატანილი არის ჩვენი ქვეყნიდან და მთლიანობაში გაძარცულია სახელმწიფო. ეს არის ძალიან საგანგაშო ციფრები იმ ქვეყანაში, სადაც ათასობით ოჯახი სიღარიბეს ებრძვის. მაგალითად 400,000 ბავშვი იღებს სახელმწიფო შემწეობას და მხოლოდ 23,000 ბავშვი მხოლოდ 25 წელს დაემატა ამ სიას. ეს არის ტრაგიკული, საკმაოდ მძიმე ციფრები, თუმცა ქართველი ხალხის მთავარ პრობლემებზე კი არ ზრუნავს ქართული ოცნება, არამედ ზრუნავს საკუთარ კეთილდღეობაზე, რომელსაც ქართველი ხალხის ხარჯზე იწყობს, ბიუჯეტის ხარჯზე იწყობს და ეს ციფრები ამის რეალური და ნათელი მაგალითია. ივანიშვილის კორუფციული კრიმინალური რეჟიმი მხოლოდ საკუთარ გამდიდრებაზე ფიქრობს, აღარ ფიქრობს ქართულ ხალხზე და ცხადია ამ სისტემაზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა იყოს ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ, რომელმაც საქართველოს ქართველებისგან დაცავა. თქვენ გახსოვთ, რომ ღარიბაშვილის ჩარტერის ამბებზე საკუთარ მამას ფაქტობრივად დააბრალა, რომ მისი ფინანსებით მოხდა თურმე ჩარტერული რეისის დანიშნა
საკუთარი შვილის გასაფრენად შეერთებულ შტატებში. ფაქტი იყო, ცალსახა იყო ზედაპირზე იდო, რომ ეს იყო რა თქმა უნდა კორუფციული შემთხვევა, ამ კორუფციული შემთხვევების შენიღბვა ყოველთვის ხდება ხოლმე აი ეს რაღაცა საჩუქრების მეშვეობით, რომლის წარმომავლობაც კაცშვილმა არ იცის, თუ რეალურად კორუფციასთან ბრძოლა უნდა გამჭვირვალობის დანერგვა უნდა ამ ქვეყანაში, რეალურად ყველა შემოსავალი უნდა იყოს გამჭვირვალე, მათ შორის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების და საჯარო მოხელეების მშობლების შემოსავლები, რომლებიც ფაქტობრივად გამოიყენება ძალიან ხშირად და ეს დადგენილი პრაქტიკა იმისთვის, რომ უკანონო შემოსავლის ლეგალიზება მოახდინონ და ფულის გათეთრება მოახდინონ იმ შემოსავლების, რომელიც ან დაუსაბუთებლად აქვს მიღებული, ან კანონოდ ან დანაშაულებრივ სიტყვით აქვს მიღებული. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევაში ასევე დასახელებულია 10 პირი, რომლებმაც 2025 წლის სექტემბრიდან 2026 წლის აპრილის შუალედში დეკლარაციების მიხედვით ყველაზე მეტი ღირებულების საჩუქარი მიიღო. მათ შორისაა მიხეილ სარჯველაძე, ხათუნა თოთლაძე და თავდაცვის მინისტრის პირველი მოადგილე პაატა პატიაშვილი.